რა მოხდება თუ ტაქს ჩილიადზე წაყვანას თხოთ? აქამდე თუ ჩილიადიდან გამოვიძახე ტაქსი, ახლა სტანდარტულ ადგილას გავარ და ზუსტად ვიცი რომ აქ ტაქსი მოვა. და ვეტყვი რომ ამიყვანოს ჩილიადზე. საინტერესოა რა მოხდება. ოფროუდ მოუს ჩართავს ტაქსისტი და ამიყვანს თუ უბრალოდ ძის და სადმე ხევში გადამაგდებს. ამის გაგება შეგვიძლია მასთან დარეკვით. მოგლეთ ტაქსი გამოვიძახეთ და ეხლა მალე მოვაწესით. აქაა ტაქსი. კაი, ტაქსში ვზივართ. ეხლა უნდა მიუთითოთ ჩილიადი დანიშნულების ადგილად. წავიდა ბიჭო, ანუ მეგონა უბრალოდ უარს მეტყოდა, მაგრამ აშკარად მიდის. ცოტა სტრაფად რა თუ შეიძლება. ჯერჯერობით სწორად მოძრაობს. წესებსაც არ აღოს და საკმაოდ კომფორტულად გზავრობ ჯერჯერობით. ხო არ გადაობ და ჯერ კურდღელმა გადაურმინა და მაგის გამო მანქანა გააჩერა. თავარია ჩილიაძე ასწავლოს როგორ მოახერხებს ჩვენი ტაქსისტი. ჩილიათთან ახლოს ვართ. ეგ ფაქტია. ჩამომაგდო ბიჭო. 3000 ლაიკი და ჩილიადიდან სასტრაფად გამოვიძახე.